მოვედით მე და მამა ჩემი დეტექტორებით, ახალი ნივთები ვიყიდეთ და ეხა განახებთ რა ნივთები. დიდი ნიჩაბი. ო, აი ეგ ნიჩაბი მართლა ძალიან გჭირდებოდა და ბარი. არა, ნიჩაბი და ბარი, ხო, ეს დიდია, კაი. ეგ პატარა შედის ნიჩაბია. ხო, ეს კაია, ესე ვამოთხარო. და წერა გვი. ძალიან კარგად ხრის. და შენი ზომა როა? კი. მაგარია. ზუსტად შენი კალიბრი როა? კი, აი ძალიან მაგარია. მოკლედ დღეს ჩემი ფუნქცია რა არის? ჩემი ფუნქცია? ჩემი. შენი ფუნქცია შენ არაფერი არ უნდა ქნა, უბრალოდ უნდა წამომყვე მე სადაც წავა. კამერამენი. და დამეხმარები უბრალოდ ამოთხარში, რასაც ვერ ამოთხარ. აი, მედი ჩართე და აკალიბრე და წავედით. აჰა, კოინზეა. ოჰო, დაკალიბრება გახსოვს? და შენ მომაწოდე ესენი. შენ მე უბრალოდ დამიძახებ, მე ხო უბრალოდ დაკალიბრებ. ხო. და всё. ყველაფერი არის დასრულებული. შენ ზომაზეა, მოდი ცოტა ხმა დაუწიოთ. შენ ეს წამღება დიდი ხმა რო არ გქონდეს. ხო. მედი რაღაცას ვიპოვით. ხო, ნუ შენ ახლა დღეს ისთვისაც ტუნი შენი ჭამე დილიდან ის იყო რომ ეს ახალი რაღაცეები რო ვიყიდეთო. მუღამი გაქვს რომ გატესტო, კაი? დაკალიბრებულია, ხმა დაყენებულია. შეუბერე. კაი, მე შენ ადგილას, რავი, გირჩიო რამე თუ ჩუმათოდბო ჩემთვის ხმა არ ამოვიღო თუ მე შენ რავი, როგორც გინდა თუ მე შენ ადგილას წიყვი. ვახ, ჩემი უნდა გამომეწე. აი, აქედანვე დავიწყებდი, ძალიან ნელ-ნელა დავასკანერებდი ყველაფერს. აი, აქედან? ხო. მოყობი კვალ დაკვა. მიწასთან ახლოს, აი ეს გაუსწორე დაბლა. რაღაცა შენ ზომაზე ხო არ დავაგრძელო. გადაწიე. აი ეს. ხო არ დავაგრძელო. არა, ესე იყოს. всё, მე ასე გიყურებ შორიდან. ნელ-ნელა ასკანერე. ჯერ არაფერი ხმა არ მესმის. ეს მაგნიტ-ჩვების ხმებია. ხო. ნელ-ნელა აკეთე, ნელ-ნელა, ნუ ჩქარო. ეგ რო დაპროფესიონალდები, მერე შეგიძლია იქნიო, მაგრამ ჯერ ნელ-ნელა უნდა აკეთე. აი მანდ რაღაცა იყო. ო, მენიუში ოლ მეტალზე გიყენია? ხო, შენ დამიყენე ოლ მეტალზე. აი, ხო. გამორთო? არა, გააგზავნა. ვე რაღაცა არის. რაღაცა არის. აბა სად? ნუ აქ. აი მე რა. დისპლეიზე რაც გიჩვენე. აი აქ აყურდები ხოლმე? რაც გიჩვენებს? მან უყურე რაც გიჩვენებს, დააყურე სიღრმეებს რაც გიჩვენებს. გადაატარე. არაფერს არ მიჩვენებს. აბა წეღან რაღაც ხმა მართლა იყო მეც მესმის. всё, არაფერი არ აკა. კარგი. რაღაც საჩვენებს. მოიცადე. მოდი მაშინ ჩვენ შეგვიძლია ცოტა გრძნობელობები ავწიოთ. აჰა. 65-მდე აგიწიოთ. სად შეუბერე? ხმები რაღაცა ისმის. აი მანდ რაღაცა არის. კი, რაღაცა არის. აი აქაც არის მე მგონი რაღაც. მოიცა მოვიტანო და ამოთხავთ. გასხე. დიდი ნიჩაბის წამოიღე და ეს წერა გვაქვს. სამივე მოგაქვს? ხო, სამივე წამოვიღე. აჰა. ო თავიდან ვცადოთ. გახსოვს აი მანდ არის. მადლობა. აი მანდ არის. აქ იყო ხო სადღაც? აი ამ ხელა ნიჩაბი გიყიდე და მაგ ლაწირაკით იწყებ ბიჭო ჩიჩქვნას. ეგეთი პატარა ხო ისედაც მქონდა. ჯერ ამით პატარა ხო მქონდა ისედაც. ჯერ დამაცადე. ეი, მან ძლიერი სიგნალია აშკარად. ძლიერი სიგნალი. ეგ მიკროფონი არ მოგძრობა, მოგეშინია. დავაშკაცი გადიბრახინე. როგორ მინდა ეხა პროცესებში ჩავერთო, მაგრამ არ მაწყე. კაი, მე ჩემი პატარა ჭკირი კენდელა. რა მაქვს წამოღებული? აჰა. დამაფრთხილე დღეს ჩემ საქმეში არ ჩაერიოო რა. მამი. თუ ძალიან გინდა, ჩაერიო. მე მარტო ამებს დავასკაცე. შენ მიხედე. აიცადე. მე შენ რასაც ამოთხრი, მიერს გადავჩიჩქინდი, რომ რამე არ გაქვს. არის ხო სიგნალი? სიგნალი აშკარად არის, კი, სუსტია, რაღაცა არის ძალიან ღრმა. რაღაცა ღრმად არის შენი აზრით. მედე. აი ეგრე, ხედავ? ძლიერი ნიჩაბია, მაგას იცი რამდენი ხანი ველოდებოდი. ფასდაკლებაში რო ჩაიგდო. არ ვიტყვი, რადგან ჩვენი თავის სპონსორები თვითონვე ვართ და არავინ არაფერს ყურადღებას არ გვაქცევს, ბედაც იყოს. არაფერსაც არ ვიტყვი, სად ვიყიდე, როგორ ვიყიდე და ასე შემდეგ. აჰა. მოცა. აი, ამბაში მაინც დაგეხმარები. მე არ გავაყოლე. კარგად ჩადე, იქ. არ გინდა რა, ეხა ნუ მოსწავლე რა, ბიჭო, თვალეთი რომ მქონდეს, აი. არაფერი. კაი, დავანებო თავი, ეგეთ დიდი არაფერი არც იქნება. ო რა, შენი გადასაწყვეტია. მე ვიცი რაც უნდა ვაკეთო ასე დროს და ეხა შენ გადაწყვეტე, მე ხო გითხარი, შენ უბრალოდ თუ გინდა ესე გაუყევი იქეთ ამ მხარეს? ხო, აი აქეთ მინდა წასვლა. ესე მოდი. ნელ-ნელა ასკანერე, ნელ-ნელა. და შეეცადე ეგ დაბლა გოგოლაჩი, ბიჭო, კატუშკას რა ქვია ქართულად ვერაფრით ვერ გავაკეთე. კატუშკა რა არის? აი ეს დაბლა რაც არის თავად მგზნობიარე. იყოს რაც შეიძლება ახლოს მიწასთან. კაი, ეს? აჰა. ნელ-ნელა ასკანერე. მოდი ესე ნუ წავალთო კონსერვების ქილა მაინც ვერ იპოვოთ, აქ სულ მეთევზეები არიან. თუ საფულე იპოვნე და ის იპოვნე, რა ქვია, კიდე კონსერვის ქილა. დავარაუდოთ რაღაც კიდე უნდა იპოვნე. აი. აჰა. მე მოგიტან. ოპა. რაღაცა არის. აი აქ არის. ახსოვს რა ადგილი იყო? კი, აი აქა. აი მიყარ-მოყარე ეგა, ესეო. ჯარი. ესე გადავწიოთ. ნახე, დაასკანერე თავიდან. ზუსტად იცი რომ მაგ ადგილას უნდა ეძებო? კი. აჰა. შენ ეს მოძებნე. აჰა. არა, არაფერი არა. აქეთ. აი იმიტომ გითხარი, კარგად დააკვირდე, რა ადგილი იყო ახლა შენი სიგნალი? აი. ნიჩაბი გაცი. ეგეთი მძიმე მეტალები ყოველთვის უნდა მოიშორო თავიდან, იმიტომ რომ ხელს გიშლია. აი. ერთად გადაყარე, ხო, ეგრე. ამ ბალახშია რაღაც. აბა ნახე მაგ პინპოინტერით, რაღაცა ბალახშია იქ. ასე ვფიქრობ? კი. არაფერი არ არის. პინპოინტერი არ არის, ხო იცი სიღრმისთვის, ეს არის ზუსტი წერტილოვანი ძებნისთვის, ასე რომ ამის იმედად ნუ იქნები, რომ ეს შენ რაღაცას აღმოგიჩენს, გამიგე? ეს შენ არაფერსაც არ აღმოგიჩენს. აი. მოდი გინდა პატარა რინჩაპს მოგიტან, აი. იცი რა ქენ, იცი, ყვი? აი ეგ ნიჩაბი აიღე და საერთოდ მოიშორე სადღაც. მე მომაწოდე. მანამ არ დაგჭირდება. მე ვათრევ, იმიტომ რომ ეს დეტექტორი მაგაც გრძნობს. აი იმიტომ მიძლევა სიგნალი. აი მანდ არის, რაღაცა არის მან. აი. აქეთ გამოიქნიე. აი. აი ამ მონაკვეთში გაქვს რაღაც, ნახე. აშკარად იქით გადავაგდე. კაი, თავი გაანებე, ძალიან დიდი დრო დაგვაკარგინე, ეხა მაგარი. ძალიან დიდი დრო დაგაკარგინე. დამღარა ჩემი, დამღარა. გაგზადე. ეხა გეტყუნდა შენ ადგილას რას ვიზავდა? რას? თავს ავწევდი მაღლა. გავიხედებოდი, გამოიხედებოდი და გავთვლდი რა პერიმეტრისკენ წავსულიყავი. რა პერიმეტრ შევისწავლი და დავაკვირდებოდი სად წავიდე. აბა წამოქით. მან სიგნალი გაქვს. სიგნალი გაქვს. რაღაცა არის, მოდი. თან ძლიერი სიგნალი. აბა მოვიტანე ნიჩაბი. აი აგერა, აი ამ მონაკვეთში. პიპოიტერი ხო გაქვს? აი ამაში დაათვალიერე. არის ბოს. ერთად. არაფერი. არაფერი. მოდი აბა ისევ აიგე ნიჩაბი და კიდე ნიჩბით შეუბერე. ნიჩაბი კი არა, კაცო. რა ნიჩაბი? ფუ, დეტექტორი ავიჭერი მე თუ ეხლა. კაი, ჰა, შეუბერო. გადაატარე კიდე ერთხელ. მე მანამდე კუთხე შევიცნი თორე. აა გავიჭედი აქ. აი. ეს რა არის? აგე მან სიგნალია აშკარად. არის ხო? მოდი პინპოინტერი მათხოვე. აჰა. აჰა. ეს არის? რა, რამე ნახე? არა. არა, ჰა, აიღე. ხო, დემურა. გაგებ. ხო. გადავატაროთ. აი, გავლი და ვნახავ, ხო. აი. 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 აჰა. აუ, ციხო. აი, მოდი მე გადავჭიჭი. ბიჭო, მეცოდები, აი მარტო რო რაღაც აი რას აიკვიათე, მარტო ვიზავ, რაღაცა. ეს რა არის? და. აა, ხეა რაღაც. აბა ნახე. აქ არაფერი არ არის. არაფერი არ არის საერთოდ. აბა რაზე წრიპინებს? რაღაცას ხედავ ძალიან ღრმად რა იმიტომ. არა, მეც ეგეთი ჟილკიანი ვარ, მანამ არ დავწუნდები თავსავანები. ცუდი კი არ არის, მაგრამ შეცდომას უშობ, შეიძლება გიკარნახოთ რას? რას? დაასკანერე ხოლმე მალმალე. აი მანგარი, აი. აი დააკვირდი, რომელ მხარეს გაძლევს ყველაზე ძლიერად. გამონაკვეთია და იქ უნდა ამოჩიჩქინო. აქ 20 აჩვენებს. 20 აჩვენებს, ესე იგი რაღაც ღრმად არის. 20 რახან გაჩვენა? ეგ ნიშნავს იმას, რომ რაღაცა უნდა ამოთხარო მინიმუმ 15-დან 20 სანტიმეტრამდე. იცი რამ სიღრმეა ეგ, მაგრამ შენ როგორ გააქვს ეგ გამოთხრა? მაქვს. მიდი აბა ეს პატარა ნიჩაბი დაგეხმარება მოიტანე. საერთოდ წერაქვით წამოიღე. სიგარია, განა არა, მიხარია, რომ ასე იგი შენ ეს არ დაეტალო არაფერს. არა გწვალობს. არა და ესეთი იღბლიანი ხარ, ჩემზე უფრო კარგად. ეგ მაგარი რაღაცაა რა. კი. ლომათ ამოღებს, ეგრევე ჩათხრე თუ არა. დროს კარგავ. არა, არაფერი არ არის. ვაჰ, ჩემი. მანდარი რა. 23 22 14. ბატონო. აი, რახან ჩამოშ, ამაზე ამბობ, ხო, ამაზე. ხო. ხო, ეგ არის სიღრმეებს გიჩვენებს. ანუ 4 რა? 4 რას ნიშნავს? სანტიმეტრს 4? 4 დონეა ეგ. ანუ მე 7 დონეს აჩვენებს, მე 6 დონეს. ხო, იმიტომ რომ რაღაცა დიდია შეგნით. აგე? აი. ერთი მინიში. ახლა იმდენად ღრმად არის, რომ იმ პოინტერის სიგნალს ვერ იჭერს. აქ უნდა ამოთხარო ღრმად. ეხლა აქ ორი ვარიანტია, რასაც მე ვიზავდი. ან საერთოდ თავს გავანებებდი, იმიტომ რომ უზარმაზარი დრო დამაკარგა. იმიტომ რომ რა ვიცი. ან გავაგრძელებდი 900-ს, ან არა და აი ამას გადავრთავდი კოინზე, ეხლა ორ მეტალზე გაქვს. რა უნდა გადავრთო მასწავლე? რა თუ რამე ძვირფასია. კოინი იცი შენ ესენი, მაგრამ ეხლა რაღაცა აი, მოდი, შეხედე. ეს არის ბრილიანტი. საერთოდ ძვირფასი მარტო ფერადი რაღაცები რომ მოძებნოს. ხო. ყველა მეტალი და კოინები. აქედან შეგვიძლია ეხლა ჩვენ ავწიოთ სიხშირე კოინებზე და ვნახოთ. თუ არა. აგე? კოინზე რახან ესეთ სიგნალს იძლევა? ანუ დიდი რაღაცა არ არის. არა, რახან კოინზე იძლევა სიგნალს. აქ არ არის უბრალოდ რაღაცა შით მეტალი, ანუ დრაგ მეტალი. ცუდი მეტალი არ არის, რაღაც საინტერესო მეტალი. გამგე? იმიტომ რომ კოინი მარტო იმ შემთხვევაში იძლევა სიგნალს. აგე? აი, აქ სადღაც აი არა. აი, მთლიანად აი ეს პერიმეტრი არის ახლა ამოსათხრელი. რახან იძლევა აქ სიგნალს კოინი. ეს იმას ნიშნავს, რომ ამან რაღაცა დაინახა, არა რაღაცა შავი მეტალი, დრაგ მეტალი, ამან დაინახა რაღაცა საინტერესო და მნიშვნელოვანი. ეხლა გამორთე და ამ მთლიან პერიმეტრს რო ამორთხით, დაიწყე გაძაღება და მოვძებნოთ რა არის. რა, ჩემი გამორთვა რას გიშლის? ბევრ დროს დახარჯავს ტელეფონში. თუ გინდა მე ამორთხე ყველაფერს, მინდა? მიდი შენ ამორთხე. ესე იგი მამა მაინც დაგჭირდა. კაი, მიდი შენ დაიწყე. აჰა. მიდი იქ გადა აქ მოკიდე აქ. აჰა. და მან უყურებთ, მარტივად გადაიღო. ესე იგი მამა მაინც საჭიროა. მამა მაინც საჭიროა, კი. ედო. მამის ზალა და მადლი. მე აქ იმეთი პოინტერით დავასკანებ. აი. კაი. და როგორ ცალ-ცალკე რაც ამომავალ იმას ყველას აი ცალ-ცალკე როგორ ცალ-ცალკე გავხსნი. თუ რა არ დავაყენე, თუ არ ვიცი. მამ გაჩი. დაგიჯდა მე მგონი ტელეფონი, მალე დაჩდება. რა, რაღაცა დააწერა ესე. არაფერი არ დააწერა. ნუ თავგალია, კარგად გადაიხდი და არ გედი. აუ, აუ, აუ. რა, დაკარგე? აუ, დამარხა, დამარხა. დავმარხე. დავმარხე ჩემი მიკროფონი და ცუდი ის არის, რომ ის დაკარგა, დავკარგე ხა. აა, შპილკა ზედა მაქვს, აგე? გადამიღე. აგე შპილკა, ზედ ჩემ. ამას უბრალოდ ჩამოვაცნე. აი, ახლა ამას უბრალოდ კიდე დავასკანერებ. აუ, ვერ ვიტევი. მიდი. ნახოთ. შო, ესე იგი გამოდის, რომ ამოთხარე. ამოთხარე და გადააგდე სადღაცას? რაღაცას გადავაყოლე. აი, აქ, აი ამ მხარეში იქნება, აი მამი. კარგად იღებ, უყურებ რასაც იღებ თუ მე მიყურებ. კი. აი. მაგ მონაკვეთშია? აი, აქ არის რაღაც. არგი. ჩართოთ საქმეში პინგ-პონგი. ცოტა ნელა, ცოტა ნელა. მე დამუღამებული რომ მაქვს, იმიტომ ვაკეთებ სწრაფად. აბა მამი, აქეთ ნახე. სა? აქეთ. ჰა? ხო. ეს ოხერი ესა რა გვაძლევს აბა ამ ხელას სიგნალს? აი, აი, ეს ოხერი. აბა მაშინ აქეთ იქნება. ეს რა კვერცხია? რა არის? კვერცხია, აღდომის კვერცხი. კვერცხი? მე რა დავუდი რა კვერცხი? ხის კვერცხი. ამას შეხედეთ რა ვიპოვეთ. რაღაცა მაინც იპოვნა საინტერესო, ესე იგი, ამ მაიმუნი. მაიმუნი ხარ თუ იღბალა ხარ? რა ვიცი, ორივე. ჰა, რავი, აბა. მოდი, ცოტა დავანებოთ რა ამ ადგილს თავი. ამ ადგილს კი არა, ერთი წამი ადგილს შევამოწმე ტელეფონში რამდენი გვაქვს და გავაგრძელოთ. იმ ადგილმა ძალიან ბევრი დრო დაგვიხარჯა, ამიტომ გადაწყვიტეთ სხვა ადგილას წავსულიყავით. წადი მოყოლი. არ გინდა ეს? გათიშე და ესე გადავიდე. მივუდის ბოთლი ნატიურმორტი. გადაახტები თუ რას გონი გინდა? აა, მოიცა ამას დააგდებ. მერე რა უნდა ქნა? მომაწოდე შენ. როგორ მოგაწოდო რამდენი რამე მაქვს ხელში? აუ, მაშინ ავქნა. ჩემმა ერთმა თანასოფელმა რა ქნა, იცი? 20 ლიტრიანი ღულის ბალონი გადააგდო და მერე თვითონ გადახტა და ყველაზე სასწაული იცით რა არის, რომ ბალონი მართლა არ გატყდა. ბიჭო, როგორი ექსპერტი იყო? აბა ეხა მე თუ მაგგარს ვიგო. მე მომაწოდე ეგ. არა, ბიჭო, გაიცი, შენ არ იცი რომ ჯამპერი ვარ. სამი და აუ, ჯამპერი და ჩახტები მე წყალში და. აა. ხო და მოკლედ გადახტა ეს კაცი და სასწაულად, ბიჭო, მართლა არ გატყდა ბალონი, თო. მართლა არ გატყდა, დედას გეფიცები თუ ზღაპარწობოდე ამას. არ გატყდა, არ გატყდა ბალონი, აი ესე. 20 ლიტრიანი ღუნის ბალონი გადააგდო, გადახტა და არ გატყდა. აი მიდი, იქნება აქ მაინც იპოვო რამე რომ გულდაწყვეტილი არ წახვიდე. მე მართლა არ მინდა ეხა ჩავერიო, თორე მინიმუმ ერთ კონსერვის ბანკას მაინც ამოვთხრი აქედან, ქილას. ნუ მასე ვერაფერს ვერ იპოვნი. აჰა. ვერაფერს ვერ იპოვიო? არა, ვერა, კარგად დააკურდი რა, მე ნახე რომ დაწუნებული ხარ. აი, მიდი, ჰა, რახან არის შლი? დაგვერხა. რატო? პოვერბანკი რო დამრჩა, ტელეფონი გვიჯდება და მალე უნდა დავამთავროთ გადაღება. ნუ ურტყავ, ჩარტყმით არ არის მაგის წესი, გაჩვენო? ვიცი, ხო უნდა დააწვე. უნდა დააწვე, მართალია. სულ ხა უნდა ვნახოთ. ეს რაღაცა ჟრება. კაი. აქეთაა სადღაც. ოთხზე აჩვენებს. ორზე აჩვენებს. აჰა. აი აქ. აუ რა, ბიჭო, რამდენ დროს ხარ ჩა? მოდი შენ ამოთხარი რა. ვა, კიდე რა გინდა? კიდე. იომე. რაღაცა ბალახის მიწაზე გართხმულს, ნაცემს, ნაბეფს, დაღლილს, მაგრამ ვერასდროს ვერ მიხილავთ დანებებულს. აბა. ეს არის. რა ვიცი, თუ რაღაცა არის ესეთი რომ ციმციმი რაღაცა სიგნალი მოგცა ჩაგითვლი რომ რაღაცა მაინც იპოვე. არა, ვერ ჩაგითვლი.